საპრეზიდენტო არჩევნები შეაფასეს პრეზიდენტობის დამარცხებულმა კანდიდატებმა. გიორგი მარგველაშვილს გამარჯვება ეგზიტპოლების შედეგების გამოქვეყნებისთანავე მიულოცა მეორე ადგილზე გასულმა დავით ბაქრაძემ. მისი თქმით, ის მზად არის მიიღოს არჩევნების ნებისმიერი საბოლოო შედეგი და კოლეგებს პოლიტიკური პასუხისმგებლობის მაგალითი აჩვენოს. საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე, ჩვენ მზად ვიქნებით ვაღიაროთ არჩევნების ის საბოლოო შედეგი, რომელიც დადასტურდება ცესკოს მიერ მონაცემთა დათვლის და ხმების გადამოწმების შედეგად. მე მინდა დღესვე მიულოცო ქართველ ხალხს მშვიდობიანად ჩატარებული არჩევნები და იმედი გამოთქვა, რომ ჩვენ ყველა მოვიგებთ ამ არჩევნებით და ამ არჩევნებით დაიწყება ახალი ერა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ხალხისთვის, სადაც მთავრობა იმუშავებს, გააკეთებს საქმეს და ჩვენ, როგორც პასუხისმგებლობის გზნობის მქონე ოპოზიცია, ვიმუშავებთ მთავრობასთან იმისთვის, რომ ხალხმა და ქვეყანამ იცხოვროს უკეთესად. მესამე და მეოთხე ადგილზე გასული ნინო ბურჯანაძე და გიორგი თარგამაძე აცხადებენ, რომ დარღვევების მიუხედავად საქართველოში არჩევნები შედგა. დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატის თქმით, ის მომავალში ბრძოლას განაგრძობს, რათა ქვეყანაში ძალთა ბალანსი შენარჩუნებული იყოს. გიორგი თარგამაძე ამკი საქართველოს ახალ პრეზიდენტს წარმატება უსურვა და აღნიშნა, რომ მისი პარტია მეტ მხარდაჭერას იმსახურებდა. გუშინდელმა დღემ ნათლად დაგვანახა ყველას, მთელ საქართველოს, რომ დღეს ჩვენ კოჰაბიტაციის ნაცვლად 28 ოქტომბერს უკვე მივიღეთ რეალურად ჭიდრო თანამშრომლობა ორ დიდ სახელისუფლებო ძალას შორის. ეს არის იმის შედეგი, რომ ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის მოხდა სამარცხვინო და ცინიკური, ვიმეორებ, სამარცხვინო და ცინიკური გარიგება. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან უკმაყოფილო ვარ დამარცხების შედეგებით, გამომდინარე იქიდან, რომ არჩევნებზე მოსული ჩვენი მოსახლეობისა და ამომრჩევლების უმრავლესობამ თავის ინდობა გამოუცხადა ბატონ გიორგი მარგველაშვილს, რა თქმა უნდა, ჩვენ ვაღიარებთ ამ არჩევნების შედეგებს. როგორც საქართველოს მოქალაქეს მიმაჩნია, იქნება ძალიან კარგი, თუკი ქვეყნის ახალი პრეზიდენტი იქნება ეფექტური და სარგებლის მომტანი თავისი ქვეყნისთვის, შეინარჩუნებს ამ ქვეყნის ღირსებას და ხელს შეუწყობს ჩვენი ქვეყნის მთავარი პრობლემის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისკენ მავალ გზაზე ძალიან ბევრი სხვა პრობლემის მოწესრიგებას. გიორგი მარგველაშვილს გამარჯვებას ულოცავს პრეზიდენტობის კიდევ ერთი კანდიდატი სერგო ჯავახიძე. დამარცხების მიუხედავად, ის პოლიტიკური საქმიანობის გაგრძელებასა და თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობას გეგმავს. ბიულეტენების ხელახლა გადათვლა სითხოვს შალვა ნათელაშვილი. ლეიბორისტული მოძრაობის პრეზიდენტობის კანდიდატი დღეს პრემიერის ბიზნეს ცენტრთან მომხრეებთან ერთად მივიდა და ის არჩევნების გაყალბებაში დაადანაშაულა. მინდა მიულოცო ქართულ ოცნებას გამარჯვება, მინდა მიულოცო გიორგი მარგველაშვილს ეს დიდი გამარჯვება და უსურვო წარმატება მომავალ საქმიანობაში ქვეყნისა და ჩვენი საზოგადოების საკეთილდღეოდ. მე ვთვლი, რომ ეს საპრეზიდენტო არჩევნები ჩვენ ძალიან კარგად გამოვიყენეთ ნაყოფიერად ჩვენი პოლიტიკური მიზნებისათვის და ვფიქრობ, რომ ჩვენ სხვა კანდიდატებისგან განსხვავებით კი არ მივდივართ, ნაპირიქით მოვდივართ პოლიტიკაში და გავაგრძელებთ აქტიურ მუშაობას. პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა, რომლის სასახლეშიც აი ახლა ვიმყოფებით, წუხელ ჩაიდინა უპრეცედენტო ღალატი საკუთარი ხალხის წინააღმდეგ. ის გაურიგდა კრიმინალურ ძალას მიხეილ სააკაშვილისა და ნაციონალური მოძრაობის სახით, მათთან ერთად გაყალბების და ბოროტმოქმედების გზით გაიყო პირველ მეორე ადგილები. საპრეზიდენტო არჩევნები საქართველოში 27 ოქტომბერს გაიმართა და მასში 23 კანდიდატი მონაწილეობდა.